ინტერნეტი არის სავსე პროგრამირების ტუტორიალებით, მაგრამ ყველა მათგანის პრობლემა არის ერთი. ისინი გასწავლიან მარტო საფუძვლებს. რომ შენც იწყებ ამ კურსს, ამთავრებ და ბოლოს სულაც არ გრძნობ თავს დეველოპერად, იმიტომ რომ ისევ დამწყების დონეზე დაგტოვა ამ კურსმა. აი ამიტომ გადავწყვიტე შემექმნა პროგრამირების ტუტორიალების სერია YouTube-ზე უფასოდ, რომელსაც მე თვითონ დიდი სიამოვნებით გავივლიდი და რომელსაც ძალიან დიდი ხანი ვეძებდი, როცა სწავლას ვიწყებდი. ანუ მე მინდოდა კურსი, რომელიც ჩამკიდებდა ხელს ნულიდან დამწყებს და პროფესიონალურ დონეზე ამიყვანდა. აი ზუსტად ამას გავაკეთებთ ჩვენ ამ კურსზე. არ გავჩერდებით ფუნდამენტებზე, ვისწავლით ისეთ საკითხებს, როგორიც არის ასინქრონული პროგრამირება Python-ში, მეტაპროგრამირება, დესკრიპტორები და სხვა საკითხები, რომლებსაც გამოტოვებენ ხოლმე შესავალ კურსებში. მოკლედ კვირაში ჩვენ ერთ ვიდეოს დავდებთ და თუ გინდათ რომ არაფერი გამოგრჩეთ, მაშინ აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, TikTok-ი, Facebook-ი და Instagram-ი. დროებით შევხვდებით ერთ კვირაში.